შკინინი უტევდა ჩადო ბურთი აბუსერძეც ხელი ჩაუტრეს ხელი ჩაუტრეს და ბურთი მაინც ჩვენ დაგვრჩა ეს ძალიან კარგია კოლელიშვილი ბურთით შემდეგ ვინ არის ეს აკოვინი ო ბეჭებზე დასცეს და იქ ადრე ჯარიმაა მე მგონი ჩემინელის თამაში ჩიტაკიძის საჭთან წავა გახდებოდა იქ აი კადრს მიღმა კრივი გავუტია დიდებული კრივი და ნოკაუტში გაგზავნა კოლელიშვილი და კოლელიშვილი დატოვებს ინგორს აქედან გამომდინარე ვერ ითამაშებს ალბათ რუსეთანაც თავარი ეგ მატჩი მაქვს დარჩენილი და გადაგებული მატჩი უკრაინის ნაკრებთან, ნუ უკრაინის ნაკრებთან მატჩი, რომელიც 6 ივნისს უნდა გაიმართოს, ფორმალობა იქნება. აი ეს არ უნდა ექნა. ეს არ უნდა ექნა. თავის დროზე ასე იქცეოდა ხოლმე.